ბიძინა ივანიშვილის განცხადება პირადად ჩემთვისაც და ჩემი ოჯახის წევრებისთვისაც იყო შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ ბევრმა შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ მე ვცხოვრობ საოკუპაციო ხასთან, ვარ იმ სოფლიდან და ჩემი სახლიდან რამდენიმე კილომეტრში არის უკვე საოკუპაციო ზოლი და აი აქედან აკონტროლებენ ხოლმე, რომ ვიღაც ახლოს არ მიუახლოვდეს და პირადად ჩემთვის ძალიან დიდი შეურაცხყოფაა ეს, რადგან 2008 წლის ომში ვიყავი 7 წლის და იქ ვიყავი, უყურებდი ამ ყველაფერს, თუ ჩემ წინ ქართველი დაჭრილი ჯარისკაცები როგორ მოდიოდნენ და აფექტის ნიადაგში და სხვა შორის ძალიან კარგი იყო, რომ ის ადამიანები აფექტში იყვნენ და ამბობდნენ, რომ მალე მიმკურნალ შეიძლება ზოგს ფეხი არ ქონდა, ხელი არ ქონდა, რომ მე მინდა დაუბრუნდე და იქ ჩემ ბიჭებს დაუდგე და ვიბძოლოთ ერთად. ეს განწყობა ქონდა და პირდაპირ ბიძინა ივანიშვილმა ამ განცხადებით ამ ადამიანებს პატივი არ მიაგო და შეურაცხყოფა მიაყენა და იმ ქვეყანაში, სადაც ნუ გიორგი ანწუხელიძე და სხვა გმირებს რუსულმა აგრესია მიმსხვერპლა, არ გონია რომ ვიღაცას ბოდიში აქვს მოსახდელი. ერთადერთი ეხა ვისაც ბოდიში აქვს მოსახდელი ჩვენთვის ეს რუსეთია და არის ბიძინა ივანიშვილი, ვიდნაიდან მათ პირდაპირ შეურაცხყოფა მიაყენა ამ გმირების ოჯახებს. რაც შეეხება ახმაჯის ბაზას, ჩვენ ვახდენდით რამდენიმეჯერ ვიყავით პატრულობაზე, ახმაჯის ბაზა ეს იყო ბოლო რაც ჩვენ გავაკეთეთ, მანამდეც რამდენიმე დღით ადრე ვიყავით და იქ ბაზებზე არის სრული სიმშვიდე, მე ვიდეოც მაქვს, რომ ერთი ადამიანია მხოლოდ რომელიც გადაადგილდებოდა ამ მიდამოებზე, სრული სიმშვიდეა, სიწყნარია და მე ვფიქრობ ეს არის დაცლილია სამხედროებისგან, რა ეჭვი გაქვთ რატომ? მე ვფიქრობ ეს, იმიტომ რომ ეს უკვე არ ყოფნით უკრაინასგან თავის დასაცავად ეს ჯარი და საზარბაზნე ხორცს აყავთ ეს ადამიანები იქ წაყვანილი. ეს არის ჩემი აზრი და ნუ ამას ფოტო მტკიცებულებებიც ამ შემთხვევაში ადასტურებს და არავის არ გაუჩნდეს ის განცდა, რომ აქ ვინმეს ომი უნდა. ჩვენ ყველას გვინდა კარგი შვიდი ქვეყანა, ხო? ეგ არის ამბავი. 7 წლიდან ამას უყურებ. ხო, ანუ პირდაპირ შეურაცხყოფაა და არ მგონია ეგ სწორი. მე მაგას ვამბობ და მინდა რომ მე მოუხადო ბოდიში იმ ადამიანებს, ვისაც ბიძინა ივანიშვილმა ის მიძინებული ჭრილობა გაუღვიძა და შეურაცხყოფა მიაყენა და პატივი არ მიაგო იმ გარდაცვლილ გმირების სულებს.